ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. ერთ-ერთი ჩემთვის განსაკუთრებულად გამორჩეული რუბრიკის დრო არის დეველოპერ რუბრიკას. ლიკა ქარდავა სულ რამდენიმე წუთში სტუმართან ერთად დაიწყებს, თუმცა იქამდე თბილისი გარდენსის მომხმარებლებისათვის შეთავაზებული სიახლეების შესახებ უნდა ვნახოთ სიუჟეტი. პირველ ამერიკულ ცათამბჯენზე გადაცემაში ბევრი გვისაუბრია და ბევრჯერ, თუმცა დღეს კომპანიის მწვანე უპირატესობას უნდა გავუსვათ ხაზი. კომპანიამ უკვე მიიღო იტალიიდან ჩამოტანილი ნერგები, რომელიც თბილისის შუაგულში, თბილისი გარდენსის ტერიტორიაზე განთავსდება. ათასობით ნერგის ცათამბჯენის გუთმ ტერიტორიაზე განთავსებას კი კომპანიის წარმომადგენლებთან ერთად ნინი ლონგურაშვილი და ედგარ ყაზაღაშვილი დაესწრნენ. მოდით ნახოთ რეპორტაჟი. მწვანე საფარს ჩაივლი თუ არა თბილისისთვის უჩვეულო შენობას ეკებები. გზიდან მცირე მანძილითაა დაშორებული, თუმცა ის მცირე მანძილიც თურმე კომპანიას ეკუთვნის, რომელმაც შეხედვისთანავე ნიუ-იორკული ცათამბჯენი წარმომადგენინა. თბილისში ამერიკულმა არქიტექტურამ ასათიანის ქუჩის 6 ნომერში დიდი ხნის წინ დაიდობინა. დღევანდელ რეალობაში თუბინასეძებ უკვე აუცილებლობასაც კი წარმოადგენს გამწვანებული, მშვიდი და ჟანგბადით სავსე ტერიტორია. თბილისი გარდენსის ეს ღია სივრცე მარადმწვანე პარკს და 29 სართულიან გამორჩეულ ცათამბჯენს აერთიანებს. როგორც თქვენ წარმოგიდგენიათ იყოს თბილისი გარდენსის მიერ შემოთავაზებული ამერიკული ცხოვრება, ამისთვის კომპანიამ მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეს ეხება. პირველი, რასაც ჩვენი სიუჟეტი ეხება, კომპანიის გამწვანებული ტერიტორიაა თბილისში ათასობით ნერგი იტალიიდან პირდაპირ თბილისი გარდენსის ტერიტორიაზე შემოვიდა. ძალიან სასიხარულო ამბავია, რომ ეს მოვიდა მოკლედ, ჩამოვიდა. დაახლოებით რამდენი ნერგი არის? ხო, აქ არის 1400 ბუჩქი და 62 ხე. 62 ხე. დიდი რაოდენობის კი, დიდი რაოდენობის არის. კი, ერთი ამდენი ალბათ კიდე ჩამოვა, ალბათ ერთი თვის მერე უბრალოდ ეტაპობრივად მოხდება ჩარგვები, იმიტომ რომ ჯერ მშენებლობა მიდის და ამიტომ ეს საშუალებას არ გვაძლევს. ეხლა აქ არის ფოთლოვანიც, არის წიწოვანიც, მარადმწვანე ფოთლოვანი მცენარეებიც და მოყვავილეც, ანუ მრავალფეროვანი მცენარეებია, ასე რომ მთელი წლის მანძილზე ყოველთვის იქნება სიმწვანე, ყვავილი და ასე ვთქვათ სილამაზე. ეხლა ეს უნდა გაიხსნას, იცი, ეს ბადეები უნდა შემოეხსნას ამას. დიდი ხია და ფრთხილად ბიჭებო, ეს სავარაუდოდ არის ნეკერჩხალი. კი, ნეკერჩხალია. აქ ყველა ნერგს რუდუნებით ექცევიან, იციან რა სჭირდება მყიდველს, იციან რომელი ნერგი რომელ კუთხეს მოუხდება, ამიტომაც ჩამოვიდა იტალიიდან სხვადასხვა ფერის, ზომის და ფორმის მცენარე. ეს არის პესტოია, სადაც არის დიდი მეურნეობა, უზარმაზარი, სადაც მთელი მსოფლიოდან ყიდულობენ მცენარეებს და ჩვენც ასე დაუკავშირდით მათ და ადგილზე ვნახეთ, შევიძინეთ. რაც თბილისთვის ხო 4 გექტარია და აქედან 2 გექტარი იქნება მცენარეებით დაფარული. ანუ იქნება საკმაოდ გამწვანებული, კი, ნამდვილად საცხოვრებელ სახლს ექნება ულამაზესი ეზო. ხედავ არსებული ხეებით შენარჩუნებული. კი, არსებული ხეები მაქსიმალურად არის შენარჩუნებული. დიდი ხანია ამ ტერიტორიაზე უკვე დიდებია, ზრდასრულებია და ამ ხეებთან ერთად დაირგვება ეს ახალი ხეები, რომელიც შეავსებს ამ ბაღს და უფრო გალამაზდება. მრავალფეროვანია ძალიან ჩვენი. დაახლოებით როდიდან ელოდება თბილისი გარდენსი მომდევნო ეტაპს? ხო, ალბათ ერთი თვის მერე, ჯერ თავარია ჩვენ ახლა ჩარგვებს რო დავიწყებთ, დრო გვიჩვენებს, დაახლოებით ერთი თვე გვაქვს ასე აღებული, რომ რაც არის სურთ რომ თბილისი გარდენში ბინა შეიძინონ 1 აპრილისთვის ყველაფერი უკვე მზად იქნება და კი, 1 აპრილისთვის ყველაფერი უნდა იყოს ჩარგული, გაკეთებული, ეზო გამზადებული და ყველაფერი უკვე იქნება ზუსტად ისე, როგორც არის დაპირებული. იტალიურმა მცენარეებმა თბილისი გარდენსის ამერიკულ ეზოს თავისი ელფერი უკვე შესწინეს. იმ ფონზეც კი სანამ ყველა ნერგი კუთვნილ ადგილს დაიკავებს. სამუშაო კიდევ ბევრია. იტალიიდან კიდევ უფრო მეტ ნერგს ელოდებიან და აი მაშინ თუ წარმოვიდგენთ, როგორი უნდა იყოს სახლი, სადაც ყველაფერი კარგადაა. მადლობა ნინი ლონგურაშვილს. ახლა ლიკა ქარდავა უნდა წარვადგინო. პროფესორ ჯორჯიაჯის დამფუძნებელი და მმართველი მთია ლომინაძეს თბილისი გარდენსის მარკეტინგის დირექტორს უმასპინძლებს, მაგრამ ეს ის შემთხვევა, როცა უნდა გამოვიყენოს შესაძლებლობა და უპირატესობა, რომ დაუტოვო ლიკას კითხვა და ისინი ვინც ნიუ-იორკულ ცათამბჯენში ბინას არ შეიძენენ, იტალიურ ბაღში გასეირნების შესაძლებლობა ექნება თუ არა, ეს მაინტერესებს შენი ზომისგან. დილამშვიდობის ლიკა და მივესალმებით. დილამშვიდობისა, სწორედ იგივე შეკითხვა გამიჩნდა მეც და დარწმუნებული ვარ, რომ თბილისი
Gardens-ი დანამდვილებით გვიმასპინძლებს და გვექნება საშუალება რომ დავათვალიეროთ არაერთხელ შესანიშნავი ტერიტორია. დიდი მადლობა მათ რომ ლაივში მოგვეცა იმის საშუალება რომ გვენახა თუ როგორ იქნება წარმატების ისტორია ქართული დეველოპერული ბიზნესისგან. ეს არის ისტორია რომელიც გვთავაზობს უძრავი ქონების ბაზარზე ახალ სტანდარტებს, მწვანე სტანდარტებს, საუკეთესო ლანდშაფტის შექმნის და მწვანე გარემოს დამკვიდრების თვალსაზრისით. იმ ფონზე, როდესაც გლობალურად წამყვანი ქალაქები, ქალაქების მმართველები, მერები გამოდიან ინიციატივებით, რომ შექმნა სპეციალური ფონდები, რომლებიც დააფინანსებს, ასე ვთქვათ, დედაქალაქებში მწვანე სივრცეების, ეგრეთ წოდებული pop-up garden-ების, სხვა არეალების მშენებლობას ლონდონი მაქვს მხედველობაში ბოლო პერიოდში დაანონსდა. ესეთი სიახლე 1 მილიონი ფუნტი სტერლინგი გამოიყო სწორედ ესეთი ინიციატივისთვის და ეს არ არის ერთადერთი ინიციატივა მათი მხრიდან. იმედი მაქვს, რომ აი ესეთ ინიციატივებს ქართული ბიზნესი კიდევ უფრო შეუერთდება დეველოპერული ბიზნესით, ქალაქის მმართველობა და ძალიან ბევრ წარმატებულ кейსებს შევქმნით, რათა ჯანსაღ და მართლა ციცოცხლის უნარიან ქალაქში ვიცხოვროთ. თეიკო, ძალიან დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენი სტუმარი. თქვენ და ესეთი კომპლიმენტებით დაიწყერო, მომერიდა კიდეც, მაგრამ მიხარია რომ თქვენი გუნდმა მოიცალა ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ლაივ რეჟიმში ცოტა ისე დატვირთულ და ინტენსიურად იცვლებოდა დრო, როდის შემოდის მანქანა ასე შემდეგ, მოახერხეთ და ჩვენთან ერთად დაისწარით ამ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი, იმიტომ რომ მუდმივად თქვენ ეთერშიც არაერთხელ მისაუბრია ამ დაპირების შესახებ, საუბრობდით რომ ეს არის მწვანე კუნძული, თუმცა აი დადგა ის ეტაპი, როდესაც რეალურად დაინტერესებული ნებისმიერი ადამიანი ხელშესახები ხდება და ხედავს რეალურად რას ნიშნავს, როდესაც ჩვენ საუბრობდით ქალაქის ცენტრში მწვანე კუნძულზე. უპასუხებ თქვენ წამყვანის კითხვას. სტუმრების ძალიან გვიყვარს სტუმრები, ასე ვთქვათ და მიგიღებთ როგორც სტუმრებს ნებისმიერ დროს დიდი სიამოვნებით გიმასპინძლებთ, თუმცა რა თქმა უნდა ეს არის დაკეტილი ტერიტორია, რომელიც არის უშუალოდ მაცხოვრებლისთვის, მაგრამ აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ეხა ხეებს და ჟანგბადს ასე ვთქვათ ვერ დავუნიშნავთ, საზღვრებს ვერ შემოუღებავთ და რა თქმა უნდა ვფიქრობთ, რომ რაღაცა იმ წერტილში ეს დამატებითი გამწვანება იქნება როგორც ჩვენი მომხმარებლისთვის, ასევე თუნდაც ჩვენი მეზობლებისთვის რაღაცა დამატებითი სარგებელი და რაღაც მიკროკლიმატის შექმნის აი ამ კონკრეტულ კი ამ შესაძლებლად იქნება თეიკო, აი ზუსტად ეს კითხვა მაქვს, ანუ ეს იყო თქვენი ინიციატივა, კომპანიის ინიციატივა, ჩაიდო საკმაოდ დიდი ინვესტიცია, 1 მილიონი დოლარის ოდენობის ინვესტიცია გამწვანებაში და ეს ხდება ქალაქის ცენტრში, სადაც ნუ ასე ვთქვათ ძალიან მნიშვნელოვანია გამწვანების როლი მის урბანულ განვითარებაში. ეს არის ერთგვარი სოციალური პასუხისმგებლობაც კომპანიის, ასე ვთქვათ, პროექტის განვითარების ახალი სტანდარტები. აი რატო გადაწყვიტეთ და რას ისახავს მიზნად აი ეს ასე ვთქვათ ეს ნაბიჯი სექტორში? და ბუნებრივად ახლა აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ ის ლანდშაფტი და ის ტერიტორია, რომელზეც შენდება თბილისი გარდენსი, იყო ძალიან გამწვანებული და თვითონ ინვესტორების ინტერესიც უშუალოდ ამ სივრცის მიმართ გამოიწვია სწორედ ამ გამწვანებამ, იმიტომ რომ ქალაქის ცენტრში ალტერნატივა არ აქვს. ანუ ჩვენ შეიძლება ვიდაოთ და ვისაუბროთ ინტერიერის დიზაინზე, არქიტექტურაზე, თუმცა არის რაღაც გარკვეული ფაქტები, რომელიც ყოველგვარი სუბიექტური შეფასების გარეშე არის ფაქტი. ეს არის კონკრეტულად გამწვანებული სივრცე და ინფრასტრუქტურა, რომელიც კონკრეტულად ჩვენ კომპლექსს აქვს. თუმცა ის ხედვა, რომ ეს იქნებოდა თბილისი გარდენსი სახელში აი ამ სიმწვანის ნაწილის წამოწევას და ჩვენს კონკურენტულ უპირატესობად ამ სიმწვანის მოსაზრებისთვის არ იყო საკმარისი ეს ადგილობრივი გამწვანება, რომელიც თავის მხრივ გამწვანებული იყო, თუმცა ეს იყო სამწუხაროდ მოუვლელი ტერიტორია და თვითნებურად ამოსული ხეები, რომელიც დღეს უკვე რა თქმა უნდა დიდი ნერგავები. ამიტომ მოხდა ადგილობრივი ლანდშაფტის შესწავლა. თითოეული ხე შენ ახლა ნამყოფი ხარ ჩვენ ტერიტორიაზე, ალბათ შემჩნეულიც გაქვს, არის აღრიცხული, თითოეულ ხეს აქვს თავისი ისტორია. და ამის შემდეგ კი აუცილებლად, იმიტომ რომ ეს არის ლანდშაფტის განვითარების და დაგეგმვის მნიშვნელოვანი ეტაპი. ამის შემდეგ უკვე ქართულმა და იტალიელმა სპეციალისტებმა ერთად შეისწავლეს და უკვე დაგეგმეს და განავითარეს და შექმნეს, ასე ვთქვათ, ლანდშაფტის დიზაინი. იმიტომ რომ იმისთვის, რომ ადამიანებს ვუთხრათ, რომ ჩვენ ვართ მწვანე კუნძული, ამისთვის მართლაც უნდა ვიყოთ ეს მწვანე კუნძული. აქვე არის ალბათ მაინც აღსანიშნავი ის ბიზნეს ეთიკა, რომელსაც კვადრუმ გლობალი თავის ორივე პროექტში, გულისხმობ East Point და გულისხმობ თბილისი გარდენს. ეს არის საინვესტიციო ჯგუფი, რომელიც აკეთებს ორივე პროექტს.
იგივე გამწვანების კუთხით ეს არის თბილისი East Point-ის შემთხვევაში, სადაც იყო ხრიოკი ტერიტორია და იქ თავიდან ბოლომდე მოხდა გამწვანება და ეს არის East Point-ის შემთხვევაში, ეს არის რაღაცა გარკვეულწილად მე ვიტყოდი ბიზნეს ეთიკა, როგორც ეს დეველოპერი ახორციელებს თავის დეველოპერულ პროექტებს. ძალიან ისეთი თვალშისაცემია თეიკო, ანუ თქვენ ჩამოიტანეთ უკვე საკმაოდ გაზრდილი მცენარეები, დიდი ხეები, რაც ნიშნავს იმას, რომ რეალურად როდესაც დასრულდება თქვენი კომპლექსი, ეს ლანდშაფტი უკვე იქნება გამზადებული. იცი, არის მნიშვნელოვანი ადამიანებს, როდესაც საჩინოდ გაზრდილი და ადამიანებს, როდესაც ჩვენ თავაზობთ ამბობთ, რომ მოდი იცხოვრე მწვანე კუნძულში, ეს არის დაპირება და ყველა ადამიანს უნდა რომ მოკლე პერსპექტივაში იცხოვროს და არა რაღაც 5-10 წლის მერე, როდესაც ეს ხეები გაიზრდება, ან რაღაცა შეიქმნება ეს მიკროკლიმატი. ამიტომ მნიშვნელოვანი იყო, რომელიც ასევე კომპანიის მხრიდან რაღაც სტრატეგიულ გადაწყვეტილებასთან გვაქვს საქმე, რადგან გაზრდილი ხეები ყოველს გვესწრის, რომ ბევრად უფრო ძვირადღირებული სიამოვნებაა. და სარგებელიც მეტი მაქვს. სარგებელი მეტი აქვს, მაგრამ რა თქმა უნდა, ნებისმიერი ხის დარგვა კარგია, მოდი ესე ვთქვათ, ჩვენ დღევანდელ შემთხვევაში, მაგრამ რა თქმა უნდა, გაზრდილ ხეს ბევრად უფრო დიდი სარგებელი აქვს უკვე დღეს, ვიდრე რაღაც პერსპექტივაში. ამ ეტაპზე ხა სიუჟეტშიც აღინიშნა 62 ხე ჩამოვიდა, ფოთლოვანი ხე, რომელსაც გატოტიანება იწყება 3 მეტრიდან, ანუ საკმაოდ დიდი ხეები არის, რომელიც უკვე გაზაფხულიდანვე დაიწყებს, ასე ვთქვათ, ინტენსიურად სარგებლის მოტანას და 1400 ბუჩქი, რომელიც დაირგო ტერიტორიაზე. 2 კვირიდან 1 თვის განმავლობაში შემოვა უკვე შემდეგი ეტაპი, როგორც შენებლობა გვაძლევს საშუალებას იმის მიხედვით ვაკეთებთ ამ გამწვანების პროცესს და რა თქმა უნდა, სახში გაზაფხულზე ექსპლუატაციის შესვლის დროს ჩვენ გვექნება უკვე გამზადებული უნიკალური მარადმწვანე ბაღი. და გავამართლებთ სახელს უკვე ყველა ადამიანი ეს რაღაცა კითხვის ნიშანი არ იქნება, რომ მწვანე, იმიტომ რომ ხშირად როდესაც მოდიან ადამიანები ბინის შესარჩევად და ეხლა ნებისმიერ შემთხვევაში ალტერნატივას ატარებ, ხო, რაც გთავაზობს ბაზარი, რა არის შენთვის პრიორიტეტი? დღეს გამწვანება ყველასთვის პრიორიტეტია, იმიტომ რომ სამწუხაროდ ძალიან გლობალურადაც და ხო, რა თქმა უნდა და ჩვენ ქალაქში კიდევ უფრო რაღაცა მწვავედ დგას სამწუხაროდ ეს საკითხი. გვადარება ხოლმე ხშირად, ვთქვათ, ალტერნატივა ქალაქგარეთ ცხოვრებასა და ქალაქის შუაგულში და სიმწვანეში, იმიტომ რომ იმდენად თითქოს და შეუძლებელია რომ იცხოვრო ქალაქის შუაგულში, სადაც ინფრასტრუქტურულად ყველაფერთან ახლოს ხარ და ამავდროულად სიმწვანეში, რომ მართლა გასაკვირია ხოლმე და რომ მოდის აი ალტერნატივა და მე რა თქმა უნდა როდესაც აი ძალიან გულახდილად მინდა ვთქვა, სანამ არ ვესტუმრე თქვენს ტერიტორიას, ვერ წარმომედგინია რომ ქალაქის ცენტრში აი ესეთი ტერიტორია, ესეთი გამწვანებული და ესეთი, ასე ვთქვათ, განსხვავებული სიმწვანე მიკროკლიმატი დამხდებოდა. ვთქვით, რომ ჩვენმა პროექტმა თვითონ ისაუბროს, ასე ვთქვათ, საკუთარ თავზე და ადამიანები, ვინც არიან დაინტერესებული, პირველი ჩვენი, ასე ვთქვათ, მიზანი არის, რომ უბრალოდ მობრძანდით და დაათვალებთ. თუ ეძებ ბინას, მოდი ჩვენთან შოურუმში, ნახე ჩვენი პროექტი, ნახე ჩვენი ტერიტორია გამწვანება და მე უკვე თავად ვთქვათ, შეძლებს ადამიანი მარტივად მიიღოს გადაწყვეტილება. თეიკო, ჩვენი რუბრიკა ასრულებს ერთგვარი გზამკვლევის ფუნქციასაც მაყურებლისთვის და უძრავი ქონების შეძენით დაინტერესებული პირებისთვის და ხშირად მათ ვთავაზობთ გარკვეულ რჩევებს, მიმართულებებს იმისთვის, რომ რაციონალური გადაწყვეტილებები მიიღოთ. ძალიან საინტერესოა ზუსტად მაშინ თქვენი კამპანია, როდესაც თქვენ დაიწყეთ საგანმანათლებლო, ასე ვთქვათ, აქტივობები მომხმარებლის მისამართით და მათ ეხმარებით დააზუსტოს მომხმარებელმა თუ რა კრიტერიუმებით შეარჩიოს ესე თუ ის უძრავი ქონება. თუ ბინის შეძენა გსურს, რა შეკითხვები უნდა დაასვა იმისთვის, რომ დაიცვა შენი, ასე ვთქვათ, ინვესტიცია რისკებისგან და დარწმუნებული იყო შენ სწორ არჩევანში. ამ კამპანიის შესახებაც რომ მოგვიყვე და იმედი მაქვს, რომ მომდევნო რუბრიკებში ჩვენ შესაძლებლობა გვექნება, რომ ეს თემები დავფაროთ, რადგან ეს რეალურად საგანმანათლებლო, ასე ვთქვათ, შინაარსის მატარებელია ეს კამპანია. რა არის, უფრო მეტად საგანმანათლებლო ჩვენი მხრიდან ცოტა ამბიციური განცხადი იქნებოდა, მაგრამ როდესაც დღეს არის ესეთი, მე ვიტყოდი ძალიან ესეთი მძაფრი კონკურენტული გარემო, ადამიანი ვინც ეძებს ბინას, ვინც იღებს ძალიან ბევრ ინფორმაციას, დეველოპერი კომპანიები ყველანი ვსაუბრობთ რაღაცა ტერმინებით, რომელიც რეალურად
მომხმარებლისთვის არაფერს არ ნიშნავს და იმის მაგივრობთ რომ რაღაც ვუმსუბუქებდეთ გადაწყვეტილებების მიღებას პირიქით ვურთულებთ, იმიტომ რომ როდესაც ვაუბრობთ რაღაცა არ ვიცი სამშენებლო რაღაცა სტანდარტის ნომრებით, ხარისხის ნომრებით, რაღაცა ვამბობთ რომ იზოლაცია, ეს ყველაფერი რთული მომხმარებლისთვის რთულად გასაგებია და ჩვენ გადავწყვიტეთ რომ გაგვეკეთებინა პატარა როგორც შენ აღნიშნე შენს რუბრიკაშიც, ასევე ჩვენთანაც გზამკვლევი ადამიანებისთვის მარტივად გასაგები კითხვები, რომელიც ყოფით ცხოვრებაში ყველა ადამიანს გამოადგება. არა აქვს მნიშვნელობა შენ დღეს ეძებ ბინას თუ ხვალ ეძებ, ეს კითხვები უნდა დასვა იმისთვის, რომ შენთვის კომფორტული და სწორი გარემო შეარჩიო და ამ შემთხვევაში უკვე ჩვენ რა თქმა უნდა ჩვენი სიმხრივ გვაქვს ჩვენი პასუხები, ჩვენი პროექტი რას ეძებს, მაგრამ მნიშვნელოვანია, როდესაც ვსაუბრობთ მარტივ გასაგებ ენაზე, ავუხსნათ ადამიანებს რა არის და ჩვენს გავაკეთეთ რაღაცა კითხვების სერია, რომელიც ჩვენს Facebook გვერდზე შეეძლო ადამიანს, ასე ვთქვათ, ეჩვენებინა და იგივე კითხვები დაისვა როგორც ჩვენთვის, ასევე სხვა დეველოპერებისთვის და ისევ პასუხებიდან გამომდინარე ისინი შეძლებენ, ასე ვთქვათ, ჩემის აზრით მარტივად მიიღონ გადაწყვეტილება. დარწმუნებული ვარ, ვხედავ რომ ჩართულობა საკმაოდ მაღალია და ჩვენც არაერთხელ ამ თემას დაუბრუნდები ჩვენს მომდევნო რუბრიკებში. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, თეიკო, წარმატებას გისურვებთ და მოუთმელად ველოდებით გაზაფხულს რომ ნახოთ აი ესეთი გამწვანებული გარემო. აუცილებლად დიდი მადლობა მხარდაჭერისთვის და გელოდებით ჩვენს ბაღში. დიდი მადლობა. აუცილებლად ამ შესაძლებლობას ეს უპირატესობა მომწონს ამ შემთხვევაში. ასე საჯარო დავიქსირ და მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისათვის, მადლობა ლიკას კიდევ ერთი ძალიან საინტერესო რუბრიკისათვის და მადლობა თეიკო ლომინაძეს საქმე ინდირი სტუდიაში სტუმრობისათვის. ველოდებით სიახლეებს და რა თქმა უნდა ნინო ლონგურაშვილი აუცილებლად მიატევნებს ამ ყველაფერს თვალს.